დღეს ხაიში წმინდა გიორგის სახელობის ტაძარში ისპირების შეიკრიბნენ, ვინც ხუდონჰესის მშენებლობას აპროტესტებს. მათ დაიფიცეს, რომ ხუდონჰესის აშენების უფლებას არავის მისცემენ. ხაიშელების განცხადებით ისინი აგრესიულად არ არიან გაწყობილები, მათთვის მისაღებია ყველა ალტერნატიული გზა გარდა მათი სოფლის ჩაძირვისა და ხუდონჰესის აშენებისა. ისინი აცხადებენ, რომ არ დაუშვებენ სოფელში ჰესი აშენდეს. დღესვე ხაიშის მოსახლეობას გარემოს დაცვის მინისტრი გამოეხმაურა ხათუნა გოგალაძის თქმით, უნდა ჩატარდეს ყველანაირი კვლევა და გადაწყვეტილება მხოლოდ ამის შემდეგ უნდა იქნას მიღებული. Ჩვენ ველოდებით შემდგომი ნავიჯებს და ვფიქრობთ, რომ სახელმწიფო არც პირდაპირ და არც ირიბად არ იმოქმედებს თავისი პირდაპირ ფარული ბერკეტებით მოსახლეობაზე და დაუტოვებს ღიად ინვესტორთან და ჩვენ აგრესიულად განწყობილი არავის მიმართ არ ვართ, თუ მათი მხრიდან არ წამოვიდა აგრესია. ეგ არის ერთგვარი მესიჯიც ჩვენი ხელისუფლების მიმართ, რომ ჩვენ მწიცედ ვდგავართ ჩვენ გადაწყვეტილებაზე, რომ არა ხუდონი, არავითარი სოფლის დაცლა, არავითარი ტაძრის გადატანა სხვა ადგილას, ან ჩაძირვა, ან ასე შემდეგ. აი ეს არის ჩვენი პოზიცია. ყველაზე მეტად ამ სოფელს უნდა რო ქვეყანა განვითარდეს და წინ წავიდეს. მაგრამ ჩვენ უნდა დავფიქრდეთ და გავიაზროთ, არ არის ხარჯზე, ტაძრის დანგრევის ხარჯზე და ამხელა ტერიტორიის ჩაძირვის ხარჯზე. რავის ეს ყოლა დაუშვებელია ეს. ამასთან პოზიცია როგორც რამდენჯერმე უკვე არაერთხელ უფრო სწორად გაგვიცხადებია არის ის, რომ წარმოდგენილ დოკუმენტაციაში, რაც იყო წარმოდგენილი სამინისტროს წინასწარ განხილვაზე, იყო გარკვეული საკითხები, რომელიც არ იყო ღრმად შესწავლილი და შესაბამისად ინფორმაცია არ იყო წარმოდგენილი სამინისტროს. პოზიცია არის ის, რომ ყველა ინფორმაცია უნდა იყოს ძალიან სრულყოფილად წარმოდგენილი, შესაბამისად შესაბამისი კვლევები უნდა იყოს ჩატარებული.